Ulebtan, politicoseptan, Zakaria Kutsnashvili, Kartuli Otsneba, Girchis lideri, Zurab Japaridze, Iknebian, Choeni Stumrebi, Me Pirverik și Minda, Zakarias Dausu, Aseti Kitwa, Nika Cherkezishvili, Shem Tchevas, Choenak Nugavar, Cheut Patno Zakaria, Nika Cherkezishvili, Gamosheba Samsa Huridan, Samartliani, Huariho, Meshua Context și Minda, Rom, Dagisuat Kitwa, Tkwerom Dresihot opoziția și Dagage Gotrom, Magaitat Koenit inamorbedi Heli Supleba iz dros, Saakashvili Heli Supleba iz dros, Sahemtipo Kancelariastan, Taurubis Kancelariastan, Idga Ahalgazda Kaci, Romelic, Gamuk Deba saprotestebda, Samsa Huridan, Mașin Rogori Iknebodat, Tkweni reakcija, Tarasit Kweit Dres, Roca Othidriak, Inuashi, Adamian Idgazda, Ubralo Dithos, Gamar Kweit, Ratom Gamomishvit, Samsa Huridan, Damas Ignor Suketeps Heli Supleba, Esa Normaluria. Mogesalmebit, Inga, თქვენ ამ შემთხვევაში ესაუბრებთ უმაღლეს წარმომადგენელ ორგანოს წევს, არ ესაუბრებთ საგარეო საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელს, არც კი ვიცი ეს პიროვნება საიდან არის განთავისუფლებული, სად მუშაობდა ეს პიროვნება? ეს არ გვინდა ამ დეტალებზე, მე ზო ის საგარეო საქმეთა სამინისტროში 12 წელი მუშაობდა, მიიჩნევს რომ უსამართლოდ გამოუშვეს, ეს გადავდოთ. Რატო გამოუშვეს, როგორ არა, როცა კაცი ყინვაში 4 დღე დგას და ითხოვს რომ ხელისუფლება დამელაპარაკოს და მას უკეთებენ იგნორს. Ეს მეთქი თქვენთვის არის ნორმალური თუ არა? თქვენ რომ ეხლა იყოთ ოპოზიციაში, ამ ადამიანის გვერდით დადგებოდი თუ არა? Merec Movismine, Hamsau, Bridan, tu ești Sagareo, Sankta Samnistro, Zemduris, Kantavis Plebis, Sisore, Usorovis, Taubaze, Manve Brzanaru, Gushinci, Noiho, Sagareo, Sankta Samnistro, Saromadin, Modli, Saromadin, Lebi, Mosul, Čemten, Mesau, Brenda, Gushin, Una, Daereka, Čemtuis, Gajeca, Tam, Šekit, Hebze, Pasohia. Amitomaz, Mestra, Mesur, Čevdinika, Sazda, Oda, Squada, Mesac, Mičnem, Sro, Misiu, Plebebi, Šela, Huliaru. Ჩვენ ქვეყანაში ღმერთის წყალობით ქართველი ხალხის მხარდაჭერით მეტნაკლებად ამოქმედა სასამართლო კონტროლი და მე მას ურჩევდი რომ მიმართოს სასამართლო კონტროლს, ანუ სასამართლოს მიმართოს მისი განთავისუფლების სისწორე უსწორობის გადასამოწმებლად. Მე ამ გზას ვადექი მიშას ხელისუფლების დროსაც, იგივე მოწოდებას ვაკეთებ ჩემი ხელისუფლების ყოფნის დროსაც და ხელისუფლებაში ვიქნები თუ სად ვიქნები. Ყოველთვის ამ შინაარსის განცხადებას გავაკეთებ, იმიტომ რომ მე არ ვიცი რაზეა განთავისუფლებული ეს პიროვნება. Მას მისი მონათხრობიდან გამომდინარე, მას შეხვდა საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილის წარმომადგენელი, ანუ კომუნიკაცია იყო, ხოლო თუ მას მიაჩნია, რომ უსწორობას აქვს ადგილი, რა თქმა უნდა, მას აქვს ამ ფორმითაც, მაგრამ მთავარი ფორმა, სასამართლო კონტროლის ფორმა არის ყველაზე ეფექტური ფორმა, ვიდრე თქვათ საუბარი იმაზე, რომ ყურადღებას არავინ არ მაქცევს. Თუ გამივიდნენ და ელაპარაკნენ მოუსმინეს, ეს კომუნიკაცია შედგა და ვის ელოდება, თქვა, მინისტრთან უნდა შეხვედრა თუ ვის შეხვედრა? ზაქარია, მოდით მე მოგვიანებით დაგისვავთ კითხვას, დავანებოთ თავინი კონკრეტულად ნიკა ჩერქეზიშვილს, ჩვენ უნდა ვისაუბროთ ქვეყნის ბიუჯეტზე, რომელიც ორი დღეა განიხილება პარლამენტში მწვავე დებატების ფონზე და ეს ბიუჯეტი ითვალისწინებს იმას, რომ შესაძლოა ბევრი ნიკა ჩერქეზიშვილი დაემატოს კიდევ ამ ქვეყანას თავისი პრობლემებით, ანუ გულისხმობ სამსახურიდან გაშვებით შემცირებები და ასე შემდეგ. Მანამდე მინდა რომ ზურა ჯაფარიძეს დაუსვა ერთი კითხვა. Მადლობა ზურა, რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. თქვენ როგორ ფიქრობთ, ნიკა ჩერქეზიშვილი, რომელიც 4 დღეა დგას სახელმწიფო კანცელარიასთან, ის არის ერთი ნიკა ჩერქეზიშვილი თუ ეს არის ბევრი ადამიანის პრობლემა ქვეყანაში? სამსახურიდან გამოშვება კიდევ ემუქრება თუ არა ბევრ ადამიანს ოპტიმიზაციის სახელი და როგორ ფიქრობთ, არის თუ არა ეს რეფორმა და ეს გადაწყვეტილება აუცილებლად მისაღები, ანუ უჭერთ მთავრობას მხარს იმაში, რომ ახალ წლამდე ბევრი ადამიანი დარჩეს უსამსახუროდ? Მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის. ნიკა ჩერქეზიშვილის შემთხვევა ცხად არ არის ერთი შემთხვევა და ზოგადად ამ ქვეყანაში პრობლემა არის სამუშაო ადგილების. აქ მხოლოდ ახლოდ არჩევანი არ არის იმაზე, რომ რაღაც სახელმწიფო ბიუროკრატია უნდა შემცირდეს და ადამიანები უნდა გაუშვენ თორა სამსახურიდან, ამაზე არ მხოლოდ საუბარი. საუბარი არის იმაზე, რომ ამ ადამიანებს შემდეგ კერძო სექტორში არ არის შესაძლებლობა რაღაც ალტერნატიური სამუშაო იშოვონ. ამ ჩვენი პრობლემა სინამდვილეში არის ის, რომ ეკონომიკა არის გაჩერებული, ეკონომიკა არ იზრდება და საქართველოში არ იქნება უფრო მეტი სამუშაო ადგილები, ვიდრე სამუშაო ადგილები ქრება. ეს არის ერთი პრობლემა და მთავარი პრობლემა და ამ მიმართულებით ხელისუფლება რისკეთებასაც აპირებს და მათ შორის
თქვენ ახლა ახსენებით 2017 წლის ბიუჯეტს, ცალსახად შემიძლია თქვა, რომ ამ ხრივ არანაირი წისვლა არ იქნება მეტიც, თუ ის ნაბიჯები და ნაბიჯების ხელისუფლება საუბრობს, ან ნაბიჯები გადაიდგა, ეკონომიკის დაკერიტება შემცირდება და მომავალ წელს ჩვენ დიდი ალბათობით ეკონომიკური ზრდაკერა შეება ეკონომიკური რეცესიაც ქონდეს. ეს არის ერთი ნაწილი, მეორე რაც შეეხება თვითონ ნიკა ჩერქეზიშვილის შემთხვევას და ზოგადად ამადანოვის შემთხვევას, ჩვენ თავაზობთ ძალიან კონკრეტულ ალტერნატივას ამ ქმედებებისა ხელისუფლებას, ჩვენ საუბრობთ გაცილებით უმეტი ადამიანის გაშვებაზე საჯარო სამსახურებიდან, იმიტომ რომ ეს გონია რომ არის ერთადერთი სწორი გზა. ამ ადამიანებზე მხოლოდ ხელფასების გადახდაზე არ დაიზოგებოდა თანხები, თანხები დაიზოგება უამრავ რაღაცაზე იქნება ეს მანქანების აწვავი, მივლინებები, პრემიები და 1000 რაღაცა ვარ, 1000 ჯანდაბა რაში ფულს ხარჯავთ და ფლანგავთ. ამის სანაცვლოდ ჩვენ თავაზობთ ხელისუფლებას მათ გაესათ ერთწლიანი ხელფასი კომპენსაცია ამ ადამიანებს, ანუ ერთი წელი შეენარჩუნებინათ ამ ადამიანებს ხელფასები, რომ ისინი ესე ქუჩაში არ გაეგდო და ერთი წელი იქნებოდა ის შანსი, ანუ ვადა რა, ვადაში ამ ადამიანებს ექნებოდა შესაძლებლობა საკუთარი თავი ეპოვათ კერძო სექტორში. ამის პარალელურად გასატარებელი იყო კიდე ბევრი რეფორმები, რომელიც ხელ შეუწყობდა ეკონომიკის განვითარებას, ინვესტიციების შემოსვლას და სამუშაო ადგილების შექმნას. ეს იქნებოდა სწორი გზა და ერთადერთი სწორი გზა და ჩვენ ამას თავაზობთ არა თქვა გუშინ და გუშინ წინ, ამეთ თვეების განმავლობაში მთელი წინასაარჩევნო კამპანია, მიუხედავად იმისა რომ გიჩმა საბოლოო ჯამში ვერ მიიღო არჩევნებში მონაწილეობა, ჩვენი იყო აგებული ამას და კონკრეტულ გეგმას თავაზობთ, კონკრეტულ შეხვედრებს თავაზობთ, სადაც ვაშოვის ვეუბნებოდ შეხვდები და კონკრეტულ რიცხვებს განახებ და გათვლებს როგორ არის ეს გასაკეთებელი. ამის სანაცვლოდ ჩვენ მივიღეთ ისო, ჩვენ არავინ არ შეხვდა, არავინ არ დაგველაპარაკა, არც მოგვისმინეს მათ შორის და სინამდვილეში თუ ნახავთ 2017 წლის ბიუჯეტს, გააკეთეს ბევრი რამე იმის საპირისპირო, რაც რეალურად ამ ქვეყანას ჭირდებოდა და ვითომ აი თვალის ასახვევა და საჩვენებლად ვითომ რაღაც ხარჯებს ამცირებენ, გადადგა შემდეგ ეს ჩემი არის უბრალოდ პოპულისტური ნაბიჯი, იმიტომ რომ 10% ადმინისტრაციული ხარჯების შემცირება და რამდენიმე ადამიანის გაშვება სამსახურიდან, ეს არ არის რეფორმა, ეს არის უბრალოდ რაღაცა ნაბიჯი თვალის ასახვევად, მათ შორის პიტობიდა ჩემთვის თვალის ასახვევად ვითომ ამ მიმართულებით მიდიან. სინამდვილეში თუ ნახავთ 2017 წლის ბიუჯეტს, იქ თავად ადამიანის გაშვება კი არის სამსახურიდან, თავად არის ხარჯების შემცირება და ნახავთ რომ ხარჯები და შემოსავლების არის მნიშვნელოვნად გაზრდილი. მათი ყველა გადასახადები პრაქტიკულად გაზრდილი. გარდა იმ გადასახადებისა, რომელთა გაზრდასაც უბრალოდ ფიზიკურად თუ შეძლებდნენ, რადგან იმას ჭირდება კონსტიტუციით რეფერენდუმი, ანუ წავიდნენ საპირისპირო გზით გადასახადების გაზრდით, უფრო მეტი რეგულაციების გზით და მათ შორის აი ეხება ეს რაღაც ლარიზაცია, რომელიც ჩემს იქნება კატასტროფა და დამოკიდებული. ამაზე ჩვენ უკვე დეტალურად უნდა ვისაუბროთ, ბატონ ზურა. კი ბატონო, ბიუჯეტის ყვალდაყვალ, მანამდე მოდით მე გადავალ ზაქარიასთან ასეთი შეკითხვით, აი ბიუჯეტი, რომელიც არის წარმოდგენილი ზაქარია საქართველოს პარლამენტში, ჩვენ უნდა ვისაუბროთ იმ დეტალებზე, რასაც შეიცავს, რასაც მოიცავს ეს ბიუჯეტი და რაც მაგალითად ოპოზიციას აძლევს ისეთი განცხადებების საფუძვლის, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ პარლამენტში. გნებავთ ნაციონალებზე არაფერს ვიტყვი, გნებავთ შეგახსენებთ როგორ შეაფასა ეს ბიუჯეტი მაგალითად ირმა ინაშვილმა, პატრიოტთა ალიანსმა, რომელსაც ნაციონალობას ვერ დასწამებთ, ხო? რომ საქართველო არის 90-იანი წლების კრიზისში, დაახლოებით ასეთი შეფასება გააკეთა და ხუებით არა სიტყვასიტყვით ასეთი და დღეს ჩვენ ამ ბიუჯეტს არ მივცემთ ხმას, იმიტომ რომ ადამიანები ყავს ფიზიკურად გადასარჩენია. მოდი დავიწყოთ ესეთ კონკრეტული საუბარი, ვინაიდან ნიკა ჩერქეზიშვილით გავხსენით, თემატურად გადმოვალ. აი ეს გეგმები, რომელიც გაქვთ თქვენ, ადამიანების შემცირებასაც ითვალისწინებს სამსახურებიდან, ლარი გაუფასურდა, ძვირდება ცხოვრება, როგორ წარმოგიდგენიათ, აი რა უნდა გააკეთონ ადამიანებმა, ვისაც მოუწევს დატოვოს სამსახური ოპტიმიზაციის სახელით? ეხა ზურა ჯაფარიძე ამბობდა, რომ ჩვენ მოვითხოვდითო ერთი წლის კომპენსაციები, ხელფასი მაინც გაეცათ ამ ხალხისთვისო. არ არის სამუშაო ადგილები, რაკნან ყველას მოუწევს მერე ასე დადგნენ და აპროტესტონ, ხო? კეთილი, დავიწყებ იმ შეფასებით, რაც თქვენ მოიყვანეთ, ხო? სამაგალითოდ 90-იანი წლების მე არა ირმა ინაშვილმა თქვა, დაახლოებით ეს სიტყვები იხმარეთ. ირმა ინაშვილმა. გინდა ირმა მიხმაროს, ხო? ნუ ეს შეფასება არაადეკვატურია, სუმცირე, იმიტომ რომ 90-იანი წლების კრიზისი, ვისაც ახსოვს, ჩვენ სახეზე ქონდა სასურსათო კრიზისი, ჩვენ სახეზე ქონდა ენერგომომარაგების კრიზისი, ჩვენ სახეზე ქონდა სატრანსპორტო კოლაფსი და ბევრი სხვა ტიპის კრიზისი. დღეს ამის შედარება და თქვა იმის, რომ სასურსათო დეფიციტია ქვეყანაში, ენერგომომარაგება ხორციელდება შეფერხებით, ან გაძვირებული ენერგომომარაგება, ან სატრანსპორტო ბლოკადაშია ქვეყანა და ასე შემდეგ, პირიქით მაშინ ხო 11 ქვეყანასთან ქონდა კომუნიკაცია, დღეს სოფლიოს ყველა ქვეყანასთან აქვს საქართველოს კომუნიკაცია და ერთ ნაბიჯზეა ყველა ზედ ევროპულ ოჯახთან თავისუფალი მიმოსვლის კუთხით. ასე რომ ეს შედარება, აი სუმცი
მცირე, სულ მცირე არაკორექტულია და ყველას გვახსოვს 90-იან წლებში აღალაპარაკო კრიმინოგენური მდგომარეობა როგორ იყო 90-იან წლებში და ამის შედარება, ნუ მე მგონი ცხადი რომ სულ მცირე არასწორია და ყველაზე მეტი არაკორექტული. Ეს ირმა ინაშვილის შეფასება იყო კიდევ ერთხელ. დიახ, აი კონკრეტული ადამიანების ბედზე ვისაუბროთ. Მე მგონი, რამშულობა აქვს ამ შემთხვევაში ირმა იყვის არაკორექტულს თუ რა ქვია ზაქარია. 90-იან წლებში ვადარებ, ნუ გაიხსენო ის 90-იან წლებში რა იყო და მიხვდები რა. Კარგი, თქვენი გეგმები რომელიც. Ეხლა რა შეიძლება იმას თქვათ? დიახ. Ეხა რაც შეეხება იმას თქვათ რომ ერთი მხრივ ოპოზიცია გვაკრიტიკებს რომ შეამცირეთ ბიუროკრატიული ხარჯები და პატარა მთავრობა მართოს ქვეყანა, ერთ მხრივ ამას მოგვიწოდებენ, ხოლო მეორე მხრივ როგორც კი ეს საკითხი დადგება ხარჯების შემცირებაც რაც გარდაუვალია, ხო? Თუ ხარჯების შემცირება, და იწყება ამას მივლინებების და იმას საწვავის ხარჯებით ეს მიმული ადამიანად თუ დასაქმებული ადამიანი იქნება, იმას მივლინების ხარჯებიც უნდა უნაზღაურო და საწვავის ხარჯებიც. ხო, ესე იგი სამუშაო ადგილების შემცირებას დადიხარ საბოლოო ჯამში. Როგორც კი მიდიხარ ამ საკითხს, არა, სამუშაო ადგილების შეინა. Ეს პოპულიზმია უკვე. ესმის, უნდა მქონდეს პოლიტიკა, რომ ან ითხო პატარა მთავრობით ქვეყნის მართვას, რაც გარდაუვალია, რომ იმ 104.000 საჯარო სფეროში დასაქმებულ მუშაკიდან რაღაცა რაოდენობას დატოვებს საჯარო სამსახურის მიღმა, ეს გარდაო თუ ითხო, რა ქვია, თან შეამცირე თავრობა და თან ხელფასები შეუნარჩუნო, ეს იყო მაპატიე და ხო, მაგრამ აი ბატონ ზაქარია ეხა ამბობდა გირჩის ლიდერი, რომ ადამიანს ოპტიმიზაციის გამო თუ კი სამსახურიდან უშვებ, მაშინ ჩვენ მოვითხოვდით, რომ მინიმუმ ერთი წლის ხელფასი კომპენსაციის სახით მიიღოს ამ ხალხმა, იმიტომ რომ რა ქნა საჭმელი როგორ იყიდონ, სხვა თუ არაფერი, გარე თუ სამსახურს ვერ ვიშო. ეს პოპულიზმია უკვე, ეს უკვე პოპულიზმია. ინგა, საჯარო სამსახურის კანონის თანახმად და ეს კანონი მოქმედებს საქართველოში მრავალი ათეული წელია, ორი თვის კომპენსაცია ეძლევა ადამიანს, რომელიც ანთავისუფლებენ სამსახურიდან, თქვათ, ან უწყვეტავენ ხელშეკრულებას ვადაზე ადრე. Ასე რომ, როცა საუბრობ, რომ მოდი ორი თვის კი არა, მიეთი 12 თვის, ანუ 6-12, ამას ამბობენ კიდე იმის გამო, რომ კიდე უფრო დაგიმძიმონ საბჭო ხარჯების ტვირთი. ჩვენ უნდა ჩამოვყალიბდეთ, გვინდა პატარა მთავრობით მართოთ ეს ქვეყანა, მე პირიქით თუ მკითხავთ, კიდე არის რამოდენიმე სამინისტრო, რომელსაც გავაერთიანებდით და ამით ბიუროკრატიულ ხარჯებს კიდე უფრო შევამცირებდი. ნაცვლად იმისა, რომ პოპულიზმი დავკავდე და მოვატყუილო ჩემი მეგობრები ან ახლობლები, რომ არა, ჩვენ ქვეყანა წირდება 18 სამინისტრო. გასაგებია. ჩვენ ქვეყანას არ ჭირდება ჩემი აზრით 18 სამინისტრო, ბევრად ნაკლები ჭირდება და რო თუ ნაკლები სამინისტროები ჭირდება, ამ შემთხვევაში გავდივართ გინდა არ გინდა. გასაგებია. შეიძლება მე გეთანხმებით იმაში, რომ ბიუროკრატიული ბევრი სამინისტრო სულაც არ ჭირდება, ქვეყანას უბრალოდ კითხვა არის შემდგომში. შემდეგ დგება ეს კითხვა, რომ ხალხმა რა ქნას, ვინცა სამსახურიდან წავა, სად უნდა იშოვოს სამსახური. მე ზაქარია ამ შეკითხვით დაგიბრუნდები ცოტახანში, მანამდე თქვენ ბძანეთ, რომ პოპულიზმიაო. რაზე წეღან ზურა ჯაფარიძე საუბრობდა, ამიტომ ისევ გირჩის ლიდერთან გადავალ. ხო, პოპულიზმში დაგადანაშაულეს ეხლა ბატონ ზურა და შრომის კანონმდებლობა, რომელსაც თქვენ თავის დროზე მხარს უჭერდით, ხო, რომელიც ეხლაც მუშაობს, ორი თვის კომპენსაციას ითვალისწინებს მხოლოდ, შეგახსენათ ეხლა ზაქარია ქუცნაშვილმა. აი რა გაქვთ ამის საწინააღმდეგო? აი უპასუხებ ინგა. დიახ. უპასუხებ, ჯერ ერთი კაგია, რომ მესმოდა დასაუბრეთ ბატონ ზაქარია და თვითონ რაც ისაუბრა, იმაზე მინდა ვთქვა, რომ ისეთ ფეხბურთში არსებობს ესეთი დროის გაყვანის ტაქტიკა, ქვია ამას სინამდვილეში, თითქოს ხა ბატონ ზაქარია იყო დაკავებული, იყო თქვენი დრო, ეს საეთერო დრო გაყავდა და ამით არის რეალურად ეს ხელისუფლება დაკავებული, უკვე მეხუთე წელი დაიწყო სინამდვილეში, ანუ გაყავ დრო, ლაპარაკობენ რაღაც ნახევრად სიმართლებს ან ტყუილებს, ან საერთოდ არაფერს არ ამბობენ, ანუ რაღაც მისის გამოსვლის ეხლა ამ წუთში დროის ნახევარი არაფერი იყო საერთოდ. ეხლა რაც შეეხება მთავრობის ზომას, ბატონ ზაქარია მათ რო იცოდეს, მთავრობის ზომა არ განისაცემს და თქვენ მომაყურებლებს, თავრობის ზომა არ განისაზღვრება იმითი, კონკრეტულად რამდენი სამინისტრო არსებობს. თავრობის ზომის არსებობს კონკრეტული ინდიკატორი. ეს არის რამდენი არის თავრობის ხარჯები ეკონომიკის მოცულობასთან მიმართებაში. და ამ ხრივ არანაირი ცვლილება არ არის. ანუ თქვენ თუ ხარჯავთ 30-დან 14%-ამდე, 2017-ის ბიუჯეტში იგივე თანხებია ჩადებული და ჩვენ ხარჯავთ ძალიან ბევრ ფულს და ძალიან უაზროდ. ეს ხარჯები იყო შესამცირებელი და ჩვენი გეგმა მათ შორის ამასაც ითვალისწინებდა, როგორ უნდა დასულიყო ეს ხარჯები ჯერ 20%-ამდე და შემდეგ 15%-ამდე. ეხლა რაც შეეხება კანონმდებლობას, 2017-ის ბიუჯეტის კანონი შევიდა პარლამენტში, ეხლა რაც არის შესული და რაც განიხილება,
ხდება. Იმას თან ახლავს კიდე თამდავი კანონები, რომელიც შეგიძლიათ ცვლილებები შეიტანო. Ანუ საუბარი იმაზე, რომ ვერ გასცემდნენ ერთწლიან კომპენსაციას, ანუ უბრალოდ ხუილი, ანუ ძალიან მარტივად შეეძლოთ ეს შეეცვალა და თუნდაც რაღაც ერთწლიანი ვადით არის გარდამავალ დებულები სამი ჩაეწერათ, რომ აი ამ შემთხვევაში მის გამო რომ ჩვენ რეფორმებს ვაკეთებ, ესე გავაკეთოთ, რომ ერთი წელი გავცეთ კომპენსირება. Ეს არის ერთი. მეორე რაც შეეხება რაოდენობას, რაოდენობაზე ორი წელია ვლაპარაკობ, რომ ჩვენ 19.3 ლარჩ შეიძლება და შეგვიძლია გქონდეს 7 მაქსიმუმ 8.3 ისტომა. ამ მიმართულებით არანაირი ნაბიჯი არ გადაგგონა, რომ რაოდენობის ხილვას არაფერი არ შეცვლილა, გარდა იმისა, რომ ხარჯები არ შეუმცირებიათ. ერთი რაღაცა სამინისტროს აპარატი შეამცირეს, რომლის თლიანი ბიუჯეტი იყო 1.2 მილიონი, რაც მომავალ წელს ბიუჯეტს შევადარებთ, რომელიც რაღაც 12 მილიარდამდე ადის. ჯამში არაფერი არ არის. ანუ არაფერი არ შეუმცირებიათ, ეგ ვთქვი, მე უბრალოდ იტყუებიან და თვაში ნაცას გაყრენ, ვითომ რაღაცა რეფორმებს ატარებენ. ამ სინამდვილეში შეცვლილება არ არის ხარჯები. დიახ. Ara, ho, ai თავი რაც არის. რაც შეეხება იმას, რომ პოპულიზმიაო, ესე რომ რაღაც ადამიანებს კომპენსაციები. Ara, პოპულიზმი არ არის და ახსნი რატო არ არის. Ამ ადამიანებს, რომლებიც საჯარო სამსახურში არიან დასაქმებული, მარტო ხელფასები კი არ იხარჯება. Ამ ადამიანებს იხარჯება პრემიები, იხარჯება მიმლინებების ფული, იხარჯება სატრანსპორტო ფული, იხარჯება კომუნიკაციების ფული და ფარტი, რომლებშიც ადამიანების ზია, იმ ფარტის გათბობა, არ ვიცი, საკანცელარიო ხარჯები, მილიონებს, ასობით მილიონ პლუს ხარჯავთ არაფერში, როცა ამ ადამიანებს სინამდვილეში არანაირი საქმე არ აქვს. Ჩვენ ვამბობთ, რომ ეს ამ ადამიანებს შეგიძლია მიცე ხელფასი შეუნარჩუნო ერთი კომპენსაციისა, მაგრამ სამაგიეროდ იმდენ ფულს დაზოგავს სხვა რაღაცეებზე და გარდა ამისა თუ გავაუქმებ 100-ობით რაღაცა სულად იდიოტურ სახელმწიფო პროგრამებს, ზოგ სოფლის მეურნეობაში, ზოგ რაღაცა ვითომ ეკონომიკაში, ზოგ სამაში, ზოგ სიმაში, უამრავი ფულის დაზოგვა შეიძლება. ჩვენი გეგმა ითვალისწინებდა ამ ადამიანების გაშვებას, გააცილებდი დიდი რაოდენობით ადამიანების გაშვებას, იმიტომ რომ ეს მნიშვნელოვანია. ერთი წელი მათთვის ხელფასის შენარჩუნებას, მაგრამ სამაგიეროდ პარალელურად ხარჯების შეკვეცას 2 მილიარდით პირველივე წელს და ამ ფულის დატოვას ეკონომიკაში, ეკონომიკა ამუშავებულიყო და ამ ადამიანებს ერთი წელი განმავლობაში შანსი მიცემოდა, რომ კერძო სექტორში ეპოვათ საკუთარი ძალები. ეს არის ერთადერთი სწორი გზა, ამ გზას ვერ გავექცევით. ანუ ადამიანების გაშვება მოგვიწევს, უფრო ეს უნდა გააკეთო სწორად და ყველა შემთხვევაში უნდა გავაკეთოთ და ისაც ხელის რო აკეთებს, ეს არის უბრალოდ თამაში. ანუ რას აკეთებს, მე მგონი თვითონაც არიციან. საბოლოო ჯამში კიდე გავიმეორებ, თუ ეს ბიუჯეტი ჩვენ მივიღეთ, ამის შედეგი იქნება ძალიან კონკრეტული. მომავალ წელს ჩვენ ან ეკონომიკური ზრდა არ გვექნება, ან გვექნება ეკონომიკური რეცესია, რაც საბოლოო ჯამში აისახება იმაში, რომ სამუშაო ადგილები კიდე უფრო მეტად დაიკარგება, შემოსავლები კიდე უფრო მეტად შემცირდება. ლარი კიდე უფრო მეტად გაუფასდება, შეგდარო თელი წება იქნება საშინელი პრობლემა. გასაგებია, თუმცა ბატონ ზაქარია, მოდით მე თქვენთან გავაკეთოთ. კარგი, ზურა. ესეც ესევე ახდება. ზურა, მოდით მე გადავალ ისევ ზაქარია ქუცნაშვილთან, თუმცა აი ამ თქვენი ძიმე პროგნოზის მიუხედავად, მაგალითად სახელისუფლებო გუნდმა ასე შეაფასა, ეს არის ბიუჯეტი, რომელიც ტაძრამდე მიგვიყვანსო. ბატონ ზაქარია, რა სიტყვი, ძალიან ძიმე არის ის პროგნოზი, რომელიც ახლა მოვისმინეთ პირდაპირ ეთერში და სულ ბოლო ინფორმაციასაც აგიკითხავთ. ეროვნული ბანკის განცხადება გავრცელდა, სადაც ეროვნული ბანკი ადასტურებს, რომ მაგალითად თქვენ რაც გაქვთ დაგეგმილი, ანუ ეს კვირიკაშვილის გეგმები, იგივე აქციზის ზრდა ფასებს გაზდის. ანუ ფასები გაიზრდება, უკვე გაძვირებულ ცხოვრებაზე ღიად ლაპარაკი მიდის და აგე დაადასტურა ეროვნულმა ბანკმა, რომ აქციზის და ფასების გაზდასაც გამოიწვევს. გაზდილი არის მედიკამენტების ფასი, ოპტიმიზაციის სახელით ბევრი ადამიანი ორი თვის კომპენსაციით ხელში რჩება, ბევრი ან გაუგებარი ვადით, უმუშევარი. აი რას ეთყოდით ამ ადამიანებს, მითხარით? ამ დროს თქვენი გუნდისგან გვესმის, რომ აი მაგალითად ბიუჯეტი, რომელიც გაქვთ წარმოდგენილი, არის ტაძრამდე მისაყვანი ერთადერთი გზა, რომ კვირიკაშვილის რეფორმები და გეგმები არის ერთადერთი გამოსავალი. გვიპასუხეთ თუ შეიძლება. მთავრობის გეგმა რაც ჯერ ზალაში არ არის შესული და რაც გვინდა ზალაში შევიდეს, თქვათ 1 იანვრიდან, სწორედაც რომ მთელი რიგი პროდუქციაზე ფასების გაძვირებას ისახავს მიზნად. ასე რომ ეს აქ დამალული არაფერი არ არის, ვერ შევა ბიუჯეტში მეტი გადასახადი თუ მეტი თქვათ ღირებულება არ იქნა მას. აქედან გამომდინარე, დიახაც ეს გეგმა რაც მთავრობამ შემოგთავაზა პარლამენტს, ითვალისწინებს თამბაქოსაც ფასების გაზრდას, იმპორტირებულ მანქანებზეც ფასების გაზრდას და საწვევებზეც ფასების გაზრდას. ეს ლოიკურია, ბუნებრივია და რომ არა ფასების და ისე საიდან მოხდება თქვათ ამ თანხის ამოღება, ღირებულება გაიზრდება და აქედან გამომდინარე დასაბეგრი ბაზის გაზრდა ბიუჯეტში შემოსულებების მოცულობასაც ეს პასუხისმგებელი ლარის დეკლარირებული ადამიანების ძალიან გამძიმ დამძიმდება ხო ყველაფერი ცხოვრება, იმიტომ რომ ყველანი ვიღებთ 300 მილიონის
300 milioane dolari bancane vis importi xortseldeba qovetsbot sakartvelos 300 milioane americul dolari esa daakhlobit 5000 dolarian sashvelo ghirebulebis bankanaze ro gadatolot esa daakhlobit 60000 bankana chemodis sakartvelos shida saavtomobilo bazarda 60000 11 miliardi ak chvens mokhalakebs anabrebi bankebshi gantavsebuli sanam sakartvelos sakartvelos verchvlis amotselomulo da verchetsvlis amotselomulo ekneba ghia ekonomika sanam ekonomikis mastebebi ikneba aseti mtsir da minda gitkhato bevra didi ekonomikuri potentsialis mkhone bevra didi ekonomikis mkhone turketis respublika romelis atomuri bombis garda lamus qvelapes atsarmoebs atski sheileba atsarmo isitski am dgomareobashi ხოდ ევროპა როგორ დიდი გაერთიანება შეძლო ამ დიდი პრობლემის გამკლავება საკუთარი ეროვნული ვალუტის ევროს მიმოქცევაში დატოვებით ხოდ ჩინეთმა რომელიც მესამე ეკონომიკაა მსოფლიოს შეძლო თავისი მდგომარეობის შენარჩუნება ყველა სხვა ქვეყანაში დოლარზე მიბულმა ეროვნულმა ვალუტამა განიცადეს დევალვაცია ასე რომ საქართველოს არ ძალუც ამოცემულობის შეცვლა არც ღია ეკონომიკის პირობების და არც eu factorebit axsna magaitat khalkhistvis romelits ekhla tken gismen batno zakaria larshi igeben am kveqanashi khelpas khelpasebi arizdeba kho qolam zalyan kargad vitsit dagegmili aris kidev plus shemtsinebebi sakhmtsipo strukturebshi garet arqria samushao adgilebi aris am kveqnis erteti mtavari problema anu ra mashi ra rogor unda itskhovron adamianeb ai ra aks satkmeli khelisuflebas romelits კიდევ ერთხელ გეტყვით. გვეუბნება რომ ეს არის მაგალითად ბიუჯეტი რომელიც ტაძართან მიგვიყვანს, მაგალითად ქუმსიშვილის გუშინდელი გამოსვლა ინტერნეტ ჰიტად გადაიქცა, საერთოდ ბღუჯა-ბღუჯა როგორ იღებენ სვანეთში თურმე სუვენირების გამყიდველი ქალბატონები ფულს, ეს არის ხელისუფლების პასუხი აი ამ გაჭირვების ფონზე, რაც ჩვენს თვალ წინ არის. ინგა, ნუ მოახდენთ საქართველოს ყველა მოქალაქის economicul gomareobas, ertnair, tkvat, prizmaș. Qvaws shezlebulebits, natslobru shezlebulebits da gharibebits. Ekhla ez akhali ar aris, imeore ofitsialot aghierebuli qvaws ro 9 milionze meti qvaws sigharibis gvart kvemot, anu ghataki mokhalake, 9 milionze meti. Ase ro imis tkma ro tkvat siakhlia sakartvelos sigharibe ან უმუშევრობა ეს არ შეიძლება. ჩვენ შევძელით ის, რომ პირველად საქართველოს 25-წლიან ისტორიაში, დამოუკიდებლობის ისტორიაში, ეკონომიკა ეფუძნება კონკურენციის და თავისუფლების კანონს. პირველად, როცა ნებისმიერ სფეროში აღარ არსებობს ტაბუირებული სფერო, აღარ არსებობს მონოპოლიური სფერო, სადაც ხელისუფლების უხილავით უხილული ხელი მართავს პროცესს. Ჩვენ ბიზნეს მიეცდეთ სერიოზულ თავისუფლებას და მინდა დაგარწმუნოთ, რომ ბევრი მიმართულებით, ეკონომიკის ბევრი დარგის მიმართულებით, ეს იქნება ენერგოინდუსტრია, სამშენებლო ინდუსტრია, სასურსათო ინდუსტრია. Ანუ ჰიპერბოლიზაცია, როცა მიდის საუბარი იმაზე, რომ ქვეყანაში არის მძიმე მდგომარეობა, რომ ცხოვრების გაძვირება კიდევ უფრო დაამძიმებს თქვენივე ამომრჩევლების სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობას. Ეს არის უბრალოდ გაზვიადება კონკურენტების მხრიდან. Expertebis mkhridan. Ara es aris astkvat finansur marastabiluroba, rats kveqanashi laris dollartan mibis gamo aris tsarmoshobili, vimeur laris dollartan mibis gamo tsarmoshobili. Gaachina es gantsta da es gantsta martats arsebobs sazogodobashi dautsvelobis gantsta. Da finansuri stabilurobis miqseva amitomats aris ekh საით საუცლებელ გასაცოტი როგორც 90-იან წლები რომ მოიყვანეთ მაგალითად მაშინ იყო აუცილებელი კრიმინალური მდგომარეობის დასტაბილურობა და ენერგომომარაგების უზრუნველყოფა მაშინ ეს ორი იყო მთავარი აქტუალური პრობლემა ეხლა არის მთავარი ფინანსური სტაბილურობის მიღწევა რომ ეს განცდა ლარის დოლართან დოლარის კურსთან მიმული განცდა ცნობიერებაში მოთ რომ ეს განცდა არსებობს და გეთანხმებით რომ საზოგადოება განცდა არა ბატონ ზაქარია როცა პროდუქტებს ყიდულობ განცდა აღარ გჭირდება როცა ბანკში კრედიტი ტი უნდა გადაიხადო აქ განცდებზე აღარ არის ლაპარაკი უკვე სუსხვა რეალობა ხდება და ისედაც მაგალითად ყველა არ არისო ღარიბიო თქვენ როცა ბძანეთ მარტო თბილისში 29000-ითაა გაზდილი სოციალურად დაუცველთა რიცხვი მოდით მე ზურა ჯაფარიძესთან გადავალ შეკითხვით და შემდეგ ბოლო კითხვას დაგისვავ თქვენ ბატონ ზურაბ
anu gansta aris es chveni arastabilurobis tu martva mzime aris mdgomareoba tken ras ikhvit Ragazan, rotcan, dolarze, laris, mi-am gamut, lari dolarze, mi-am muliare, ce am surat, cursa de pixel, cursa, am arana legati, mi-am muliare. Meore, ragaz, virgavi, e zustat, ragaz, turketi, atomuri bombe, turketi, tu atomuri bombe, turketi, ara, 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 Acum să cătuiesc statistici. Să amșapuri să lasă țarul de șehedot, colganare, principii catastrofului de gomare bai. Rad riscul să țarul de șehedot arunci. Exportul ikneba, importul ikneba, cigare bis, bătăi nebulebi. Colgan zălian sub de gomare obari de aici. Amas arcii deba, rad statistici. Nahua, șehilet nebismi găhul. Cucăși, ar cucăși gaz să gîndă. Titoul țuengan izunop. Xoxa, gibeze izunop. Titoul țuengan. Cu care nașe zălian zimi de gomare bai. Isat bătăi neizunop. Tbilisi, sustatui titoul regiune bii. Tbilistan, ședere bătarian, dăhul bii. Ușe, șuijer, ușor, gari biaru. Regiun Catastrofari, catastrofari, am situat sulim nișnelopit, ho? Dar am și tu așa, azi, azi, gresmi se ha, eu, batom, zacaria, zganda, ca uimir, pigios, i se vrea truizga, oamenii, tactici tari, dacă au vrut, sau barima zero, arată, regiun și arată, bihteba, soplu economic, și arată, bihteba, de esa, cartul, zi, aisa, pe mitro, ce vor, ghie economica, dar arată, ce vor, patra, da, ghie economica, ezari, soli, da, ezari, etade, tiga, dar ce risc, da, sa, cartul, zi, ce un davce, ghie economica, maxima, urat, ghie, da, un avice, tot, e, da, ce, ca, vixna, chide, tu, sa, mirame, ce am petit, livar, nagra. Sovrat, economica și soplu economica și regiunile economice și omul tu se lagă cebii în ceva. Deci se lagă cebii, ați ceva, ma ta, pe gust pozitiv urigalena, și se lagă negativ urigalena. Ma ce vizi, negativ urigalena, zero, sa sau grubi, ma to, hrvi, hrvi, sau mă gândesc. Acum, tawar, iski, ero, gașim, ura, sa șeit, sau ura, sa tawar, iari, tawar, bara, sa ca etevzda, cu ecana, roguri politici, ceva, am gare, ura, sa factor, pozitiv, ustu, negativ, ustu, ce e problema, gua, am nații, și tori, arabina, rua, copsul, regiun și lagă cebii în ceva. Tawar, problema, ura, zgua, care, sisro, hrvi, suprabis politica, economica, sta, mi-ar teba și, telian, sa mi-zgamul, ba, și, vă, sugiat, ga, ugeba, anu arabi nariçoda rogori ikneboda kveqanashi ekonomikuri tamashi tsesebi da es gaugebroba Ამდენი პუნქტია შეგინდა, რომელ პუნქტში რა შედის, მე დღემდე ვერ გავიგე, სინამდვილეში ეს არის ბევრი დაბნეულობის შეტანა, მაგალითად ეს ლარიზაციის გეგმა კიდევ ერთხელ დაუბრუნდები, ამას არის სრული დაბნეულობის შეტანა, იმიტომ რომ არავინ არ იცის, ლარი გამდგომარებაში იქნება, კარგად თუ ხვალზე გამედ, ერთ თვეში, ექვს თვეში, ერთ წელიწადში, როგორ შეიძლება ამ ქვეყანაში ფული ჩადო, როცა ამ ქვეყანაში ეკონომიკის მთავარი ერთ-ერთი ფაქტორი რაც არის ფული, არის უკიდურესად და არასტაბილური და ხელისუფლების და ეროვნული ბანკის პოლიტიკის გამო, კიდე კაცმა არ იცის რა მდგომარებაში იქნება უახლოეს მომავალში, ვინ ჩადებს აქ ფულს. მადლობა, ბატონო ზურა, წარმატებას გისურვებ. Didi madloba, Romihavi, Chuentan, Vemșidobe, Bizura, Japarizes, Boloki, Honda, Dausa, Echla Zakaria, Kucna, Suez, Batno Zakaria, Tkven, Kmahopili, Hartim Gundit, Romasac, Kuya, Sakartolos, Ahali, Economicuri Gundi, Im Gegmebit, Romasac, Guatulis, Sakartolos, Heli Supreba, Ahal, Ahali, Debi, Sahit, Anim Gans, Hadebebit, Romelmat, Magaltat, Gushina, Memgoni, Rekordi, Moxna, Nahuabis, Magaltat, Rogor, Ajria, Leps, Finanța, Ministro, Desac, Suvenirebis gamkhidveli kali bghujad iqebs turme rom daubrunos larebi khurdat. Mogetsona tken es ganzkhadeba da tkens khomar gagazhrialat, rotsa saubrobda Dimitri Kumsishvili am tavis emotsiebze, rom arts ise tsudata turme qvelaperi kveqanashi. Rătcum de colaperi cu ecanași sudat araris, imitor cu ecanași araris, arts asusato crizisi, arts energomomara gebis crizisi, arts transporto crizisi, arts criminogurum gomaru posaic crizisi, arts sabiu. Tu să IDF a imgamua cu ecna informația romoria ta stexmeces dana șaulis, hvelaze magali macho nebeli pixir deba, da și nagan sakmeta sa ministru ubralo da agara cu ecne psakutar web gwerzia macho nebel store mati monacemebit. Ai am gasul cel, sucăți Lisbon, oarist, dar așa unii screlaze magali macioi nebelia da pixire. Nu, Inga,
tu statisticuri sazomebit gwinda gavzomot, mashi statisticuri sazomebit pereki chven lideri kveqana vart regionshi. Machoris economicuri zitat, tu tkvat statisticuri machoneblebt. Anu me unda mitkhat rat riti gindat ro chveni es zomeli dgeneli gamoiqvat. Statistikuri dgenebot mashi getqvit ro ekonomikuri zdis kutkhit amas qela agierebs regionshi vart liderebi. Gakmaqopilebt es statistikuri? Metkhoni pasukhi qovltvis makmaqopilebs khome imitom rom saintereso respondenti brzandebit ase ro ar vapirep ekhla am statistikaze. Tkventan davas radgan gtkhovt khome ro iqot chveni stumari saintereso. Mets ar vapirebi ro am შემთხვევაში როცა საუბრობ რო ქვეყანაში არის თუ არა მძიმე მე ჩამოგითვალეთ მიმართულებები არაფერი კრიზისი არის გარდა ფინანსური არასტაბილურობის განცდაზე ზურასაც მოუწია ეგიერებიერო ეს განცდა უცხოელებში ინვესტორებში ეს განცდა უნდა ამ განცდას დაესვა სერტილი ერთი მეორე მთავრობის პროგრამას ჯერ მუშაობა არ დაუწყია ამიტომ შეფასება კმაყოფილი ვარ თუ არა მთავრობის programul, ceres programul, ardauțe funcționează, cer ar bugete dacă nu trebuie să fie artist, își pot cumpăi niște mirebule, gegmebi. Așa ro, o la pierit în are, ceun șepase ba moguțeps, tauro bisecmienove, savara udot, teberval martiu, ce cu gamuș teba, pirueli ședegebi, pirueli sabitotulis, pirueli cuartis, dasrule biscoală, bazi cu mașin moguțeba, garcoli cu tendințe cu mașin gamuș teba. Răcește ba, Mihariatu